ყოველთვის, როდესაც სატუსაღოს საპყრობილეს ან ტყეს ვახსენებთ, ნებით თუ უნებლიეთ, უმეტესობა ჩვენგანს ადამიანი ახსენდება. ადამიანი მთელი თავისი სიდიადით და იმავდროულად დამამცირებელი გარემოებებით. ადამიანი ტყე, ადამიანი მსაჯული, ადამიანი ჯალათი. ყოველთვის, როდესაც ბავშვებისთვის ვთქვით იმის ახსნას, თუ როგორ გამოიყურება მაიმუნი, ყველაზე მარტივი გამოსავალია წაიყვანოს ზოოპარკში, რომელიმე ვოლიერის წინ დადგე და უთხრა, აი ისიც, აი მაიმუნი, შემდეგ იქვე ხანში შესული ხაბებოსგან ნაყიდი ბანანი მიუწოდო პრინცესებს შორის და იყო ამაყი, რომ შვილისთვის ყველაფერი გააკეთე. ძალიან მარტივია დავა იმაზე, ზოოპარკი გადაშენების პირას მყოფი ცხოველების გადარჩენის საშუალება თუ ადგილი, სადაც ცოცხალი ცხოველების სამუზეუმო ექსპონატებს შემსგავსებიან, თუმცა არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ სახელმწიფო შემოსავალი და სახელმწიფო ბიუჯეტიც არსებობს, რომელსაც დამატებითი თანხა არასოდეს აწყენს. არ ჩვენ გვაწყენს დამატებითი ფოტო პირდაპირ შუა ქალაქში ბეტონისა და ფოლადის კონსტრუქციებში გამოკეთილ ირმებთან, ფარშევაგებთან და ლუმერებთან. ადამიანებს მიდრეკილება სამყაროს დამორჩილებას და საკუთარ ძალაუფლებაში ძალაუფლების მოქცევისკენ სამწუხაროდ არაფერს ინდობს თავის გზაზე. წართვა ცხოველის ბუნებრივი გარემო, ეს იგივეა თევზი წყლიდან ამოიყვანო და ქილაში აცხოვრო იმის შიშით, რომ უფრო დიდმა თევზმა არ იმსხვერპლოს. დღეს ჩვენი გადამღები ჯგუფი ბათუმის ზოოპარკს ესტუმრა, ვეცადეთ იმის გარკვევას, თუ რა მდგომარეობაშია ზოოპარკი, როგორია სამომავლო გეგმებით, გას თუ არა დღის წესრიგში ზოოპარკის გაუქმების საკითხი და ზოგადად სად არის ზოოპარკი დღეს და სად იქნება ხვალ. გვითხარით რა სიახლეები არის ზოოპარკში, რა შეიცვალა? ერთი წელია ჩვენ სპეციალისტებთან ერთად შევისწავლეთ ჩვენი ზოოკუთხის არსებული ვითარება, განვლილი წლები, გამოვლინდა როგორც პრობლემური საკითხები, რომლის გადაწყვეტაზეც ვიმსჯელეთ ჩვენ და უკვე გადასული ვართ ამ პრობლემების მოგვარების ფაზაში, რომ სამომავლოდ ჩვენი ინფრასტრუქტურა არ დააზიანოს როგორც ცხოველის ფსიქიკა, მისი განვითარება, ასევე ეს არ იყოს საზიანო ბავშვებისთვის და ჩვენი ახველებისთვის სანახავად. ჩვენი ვოლიერები არ არის იმდენად ადაპტირებული და ვფიქრობთ, რომ პრიმატები სხვა ცხოველებზე შევცვალოთ მაგალითად, იმიტომ რომ როცა შეზღუდული სივრცეალი ირღვევა ყველა კანონზომიერება, რომელიც მათი როგორც ინსტინქტით გააჩნიათ. ამას მოყვება როგორც ფსიქოლოგიური, ისე შემდეგ უკვე ჯანმრთელობლივი პრობლემები. ჩვენ ახლა მაიმუნები ყავს წარმოდგენილი, წარმოსახვის უნარი აქვთ. ყველაზე დიდი პრობლემა ესე გაგიკვირდება არის მოწყენილობა. მოწყენილობა, რომელსაც სამწუხაროდ არ ექცეოდა აქ ყურადღება, ეხა ჩვენ უკვე დავიწყეთ იმაზე მუშაობა, რომ რაც შეიძლება დაკეტილ სივრცეში, რომ ენერგია დახარჯოს, აზროვნობა დახარჯოს და მოწყენილი არ იყოს მაიმუნი, ამისთვის სხვადასხვა მეთოდები არსებობს, რომელიც აპრობირებული არის და ამას უკვე ვიყენებთ. საჭმელის გადამალვა, სათამაშოებით უზრუნველყოფა, გართობა, ეს აუცილებელი არის, იმიტომ რომ მათი ფსიქო მდგომარეობა იყოს ისე თუ ასე სტაბილური და ნახველი არის ძალიან ცოტა. პირდაპირ ვიტყვი, ეხა საერთოდ შემოსავლებით ეგ არის ზომება, რა თქმა უნდა, ჩვენთვის არ არის ორიენტირი შემოსავალი, მაგრამ როცა 300,000 ლარი ბიუჯეტი მაგალითად, რომელიც ნამდვილად არ ყოფნის კუთხეს და ორჯერ მეტი უნდა იყოს, რომ ჩვენ სწორად მოუვაროთ ცხოველებს, ეს ერთი, 300,000 ეხა დღეს რო ხარჯავთ, შემოსავალი არის 20,000 ლარი, მაგრამ ამაზე ორიენტირებული არ ვართ. მე 20,000 ლარს ვამბობ, რომ უბრალოდ რამდენი ბილეთი იყიდება წლის განმავლობაში. მინდა კარგად გაიგოს მოსახლეობამაც, ყველამ, რომ ჩვენი ადამიანობა, ჩვენი დამოკიდებულება განსაზღვრავს ცხოველების მიმართ ბათუმის სახე არის ეს. ბათუმის საზოგადოება რა დონეზე განვითარებულია, პირდაპირ ჩანს ზოოპარკში, როგორ პირობებში ყავს ცხოველები. ერთი წელი, ორი წელი და ჩვენ სხვა სახის ზოოპარკს მივიღებთ ბათუმში, ვიდრე დღესდღეობის არის, რომელიც მიმართული იქნება, რომ ჩვენი ეს მომავალი თაობის შემეცნების და ბუნებასთან დამოკიდებულების სწორად ჩამოყალიბებაზე, რაც თავარია. შემდეგ კიდე ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ბავშვებს თუ პრობლემა აქვს, აქაც უკვე დიდ როლს ითამაშებს ჩვენი ზოოკუთხე და უკვე სამეცნიერო, რაც კიდე ვთქვი, რომ როლი ვითამაშოთ, რაღაც როლი უკვე, რადგანაც თუ ჩვენ უზღუდავთ
უზღუდავთ ცხოველებს შესაძლებლობას იცხოვროს ბუნებრივ პირობებში, ეს უნდა კომპენსირდებოდეს არა მხოლოდ მათი ნახვით, არამედ რაღაც ფუნქცია უნდა შევძინოთ მათზე დაკვირვებას და წარმოდგენის შექმნას. პირდაპირ ვიტყვი ბევრი ბათუმელისგან მსმენია და მე ვეთანხმები მათ, რომ უბრალოდ დამწყვეული ვოლიერებში პრიმატების თუ სხვა ცხოველების ყურება, ეს არის დამდრგუნველი და მე ვეთანხმები ამ ამბავს, ეს უნდა გამოსწორდეს. როგორ უნდა გამოსწორდეს, ამაზე საუბარს ვაგრძელებს Skype-ში ბიოლოგთან და ველური ბუნების სპეციალისტთან ლევან ბუთხუსთან. ბატონ ლევან, მოგესალმებით. მოგესალმებით. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ჩვენ მოვისმენთ ალეკო თევზაძის ინტერვიუ, რომელიც არის ბათუმის ზოოკუთხის პარკის, არა მხოლოდ პარკის ხელმძღვანელი და ტურისტული სააგენტოს ერთ-ერთი, მას აქვს განსაკუთრებული მოსაზრებები და თქვენი მოსაზრებები საინტერესო იქნებოდა საქართველოსი ზოოპარკებთან დაკავშირებით, ზოგადად როგორი მდგომარეობა აქვს და არსებული სურათი რო შეგვიფასოთ, ჯერ აქეთ და ამით დავიწყოთ. Ну, თქვენი კითხვის მეორე ნაწილით თუ დავიწყებთ, ჩემი პირადი პოზიცია ზოგადად არის, რომ საერთოდ, ну, პრინციპში ზოოპარკმა არ უნდა იარსებოს, ესე ძალიან ესე რა ვთქვა, რა ქვია, ჩემი პირადი მოსაზრება რა ვთქვა, იმიტომ რომ მე პრინციპულად ვთვლი, რომ ველური ცხოველის ადგილი არის ველურ ბუნებაში და არა ვოლიერში, როგორც ეს ზოგადად ზოოპარკებში ხდება. თუმცა ეს ასე ვთქვათ, ჩემი სურვილი უფრო არის ვიდრე რეალობა და არსებობს ერთი კონკრეტული მომენტი, რის გამოც მე ცოტა ბჭყალებში კონფორმისტული პოზიცია მაქვს იმ გაგებით, რომ ნუ რაღაცა გარკვეულ გამონაკლისებს უშვებ და რა არის ეს გამონაკლისი. ეს ერთადერთი გამონაკლისი, რასაც ვფიქრობ, რომელსაც ორი მხარე აქვს და პირველად მნიშვნელობის, ეს არის იშვიათი სახეობების კონსერვაცია, მხოლოდ ისეთი იშვიათი სახეობებისა, რომლებიც ველურ ბუნებაში ამათ მიზეზის გამო და უმრავლეს შემთხვევაში ეს არის ორი ძირითადი მიზეზი, არის ბრაკონიერობა და საარსებო გარემოს შემცირება, ამის გამო არიან გადაშენების ძალიან დიდი საფრთხის წინაშე. ასე ვთვლი, რომ მხოლოდ ასეთი ცხოველების და ასეთი სახეობების გამოყვანა ბუნებიდან მათთვის საუკეთესო პირობების შექმნა, რა თქმა უნდა, შესაძლებელი არის ზოოპარკის მსგავს და სპეციალურად ზოოპარკს არ ვამბობ, უფრო კონსერვაციის ცენტრს დავარქმევდი მე ამას. ამისთანა სათავსოებში თქვათ მათი განთავსება იმისაც, რომ ისინი გავამრავლოთ და შემდეგ დაბრუნდნენ მათი ნაშიერები ბუნებაში, რა თქმა უნდა, პირველადი მოთხოვნის დაკმაყოფილების შემდეგ, ანუ ის, რომ ბრაკონიერობა და საარსებო გარემოს შემცირება იმ ადგილში აღარ არის და ესეც ალბათ სახელმწიფო საქმე არის, და იმიტომ რომ ცხოველს როდესაც პასუხისმგებლობას იღებ, მოკავს ცხოველი, მას ამრავლებ და შემდეგ აბრუნებ ისევ გარემოში, არ უნდა დაახვედ რომ იგივე ტყვია, რამაც ის იქ შეამცირებს. ბატონო ლევან, ასე ვთქვათ, დიახ, გაგზელეთ და ეს არის ის მომენტი, რომლის გამო შესაძლებელია ვთქვათ მე ან სხვა უმრავლესობა ველური ბუნების სპეციალისტებისგან, ვაი დავთანხმდეთ აი ასეთ მოდელზე. დავთანხმდეთ, ნუ მე ასე ვთქვათ, თუ ვინმე დამეკითხება, მე ხა სახელმწიფო სტრუქტურაში არც მუშაობ და არც მიმუშავე არც ერთი წუთი და ჩემი გადასაწყვეტი ეს არ არის. მე ჩემს მოქალაქეობრივ პოზიციას ვამბობ. რაც შეეხება თვითონ ბათუმის ზოოპარკს თუ ზოოკუთხეს, სიმპტომატური არის, რომ აქ ტურიზმის სააგენტოს, როგორც ჩანს, ასე ვთქვათ, მისი მფარველობის ქვეშ არის, ან მის დოტაციაზე ზის ის 300,000 ლარი, რომელიც ნათევზაძე მახსენა. პრინციპში, ეხლა ეს ჩემი გადასაწყვეტი არ არის, მაგრამ პრინციპში აღდენილი არის რაზედაც მანამდე ვილაპარაკე წინა საკითხი და შემდეგ უცხება, რომელიც ამას კურირებს. ეს ალბათ უფრო მერის დაქვემდებარებაში უნდა იყოს, თუმცა ეს ჩემი კომპეტენცია არ არის. ანუ, როდესაც ტურიზმზე ალაპარაკი, იქ იმ წუთში შემოდის გართობა, იქ იმ წუთში შემოდის რაღაცა სხვა ფუნქციები, რომელსაც ჩვენ ამ ზოოლოგიურ პარკს თუ ზოოკუთხეს ვკიდებთ და შემდეგ რა თქმა უნდა მოსახლეობაც ასე ითხოვს. სრულიად გასაგებია ბატონი თევზაძის გულის წყრომა, რომ თქვა 300,000 არის ბიუჯეტიდან გამოყოფილი და 20,000-ით კი არ გროვდება და შემდეგ გადადის, რა თქმა უნდა, ასევე დარწმუნებული ვარ, ბათუმში ისევე როგორც თბილისში არ გამოვირჩევით მაინდამაინც მაღალი კულტურით ველურ ცხოველებთან და განსაკუთრებით ზოოკუთხეებში და ზოოპარკებში ურთიერთობის თვალსაზრისით. აი ზუსტად ეგ მინდა კითხოს ბატონ ლევან, თქვენ თქვენს ბლოგში გაქვთ ეგეთი შედარება ლომისა და მგელის
ანუ გაქვთ ბლოგში მოხსენიებული, რომ სარს ისე დიდი ტერიტორია ჭირდება ვიდრე მგელს, ანუ ჩვენ გვაქვს ცოტა მცდარი ინფორმაცია ზოგიერთ ადამიანს, ვინც არ ვიცით და არ ვარ თამაში კარგად ჩახედული. რამდენად კარგად არის დაცული სტანდარტები, რაც უნდა იყოს ზოგადად ზოოკუთხეებში და ზოოპარკებში საქართველოში, რამდენად არიან დაცული ცხოველები, თუნდაც ამ სტანდარტების მიახლოებით თუ არის ზოოპარკი? ზოგადად ახლა სულ ორი გვაქვს, მე როგორც ხვდები არა, თბილისის ზოოპარკი, რომელიც ნუ 13 ივნისის შემდეგ ჯერ კიდევ ფეხზე ვერ დგას და ნუ ბათუმის ზოოკუთხე თავარქვათ თუ ზოოპარკი დავარქვათ, მე დანარჩენი სხვა არ გამიგია, ნუ თუ არა სოხუმში ოდესღაც არსებული პრიმატების საშენი. ნუ იმასაც იმას ნუ ჩავთვლით, იმიტომ რომ იმას საერთოდ სხვა ფუნქცია ჰქონდა. ბათუმის ზოოკუთხეს და ზოოპარკს მე არ ვიცნობ, სამწუხაროდ არ მინახავს, მიუხედავად იმისა, რომ ხშირი სტუმარი ვარ თქვენი ქალაქისა, არ მინახავს, აქ შესაძლებელია პრინციპი. ბათუმის ზოოკუთხეში ლომი და მგელი სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ არ არის საერთოდ. არა, ბათ სხვადასხვა სიმპტომატური მაგალითი იყო, როდესაც მაიმუნებზე იყო ლაპარაკი. ხშირ შემთხვევაში თქვათ მაიმუნები შესაძლებელია სახეობების და მიხედვით ისხნენ რაღაც არასწორ ვოლიერებში, შეიძლება ძალიან დიდი ვოლიერი იყოს, მაგრამ ეს მისთვის არ იყოს ხელსაყრელი. ძალიან სწორი თქვა ბატონო თევზაძე, თუ არ მეშლება გვარი, რომ მათ ჭირდებათ, თუ მათ ჭირდებათ აუცილებლად ისეთი ტერიტორია, თუნდაც მცირე, მაგრამ რომელიც მას მოძრაობის საშუალებას მისცემს და უფრო ბუნებრივთან დაახლოებული იქნება. თქვენი მაგალითი რაც მოიყვანეთ, რომელიც ჩემ ბლოგში იყო, ეს არახალი არის. ხშირ შემთხვევაში ჩვენ წარმოდგენა არ აგვაქვს ხოლმე, ან კიდე აცდენილია გეგმარებითი ნაწილი ზოოპარკებისა, სადაც ვთქვათ ერთ სახეობას გვგონია, რომ რადგან ლომი დიდი არის, უზარმაზარი ტერიტორია ჭირდება და რადგან გელი პატარა არის, მას პატარა ტერიტორია ჭირდება და რეალობაში არის აბსოლუტურად უკუღმა, იმიტომ რომ ლომს 24 საათიდან 18 ფიგურალურად რო თქვა ძინავს ძალიან მარტივად, ჭამაზე და ძილზე არის და ხოლო მგელს ეს არ შეუძლია, გელმა უნდა იმოძრაოს. რა თქმა უნდა, სპეციალისტები არსებობენ, არსებობს უამრავი ლიტერატურა, რომლის მიხედვითაც უნდა მოერგოს თითოეულ სახეობას და ნუ არსებობენ სახეობები, რომელსაც მართლა ძალიან დიდი ფართობი ჭირდებათ. ეხლა ლომი თუ შეიძლება პატარა ფართში ჩასვლა, შეიძლება ლომის ხელავე სახეობა ითხოვდეს ასევე დიდ ფართობს. ამიტომ ეს არის თვითონ სახეობაზე ორიენტირებული. აი ეს ადამიანები, ვინც თქვათ მომხრეა ქვეყანაში და ზოგადად ქალაქებში ზოოპარკის არსებობის, ხშირად ამბობენ და აპელირებენ იმაზე, რომ შემეცნების კუთხით არის ეს ძალიან მნიშვნელოვანი ბავშვების მიმართ კონკრეტულად. თქვენ რას უპასუხებდით მათ? იცით რა, არის ამაში სიმართლის ცილი, რა თქმა უნდა, როდესაც არ არის საშუალება სამწუხაროდ საქართველოში, თუნდაც თუ შიდა ტურიზმი იყოს განვითარებული და გარე ტურიზმზე აღარა ვარ აღარ მაქვს ლაპარაკი, როდესაც ადამიანი გარეთ მოგზაურობს და მაგალითად აფრიკაში ან კიდე აზიაში, ძნელია ამ შემთხვევაში დაუპირისპირო კონტრარგუმენტი და თქვა, რომ იცი რა, ნუ აი ბავშვს ესეც მოუსწყოთ. მაგრამ მეორე მხრივ, როდესაც სასწორზე დადებ, რამდენად უფრო მნიშვნელოვანია, რომ თქვა და კანონი დაცული არის და თან კონსერვაციული ნუ იქ კიდე სხვა შემთხვევაში მე ცოტა წინააღმდეგობა მაქვს შინაგანი. გასაგებია, აი საზოგადოების დამოკიდებულება ზუსტად თქვენთან ერთად გვინდა განვიხილოთ და ვნახოთ რა როლი აქვს ზოოპარკებს, რატომ არსებობენ, ან რატომ უნდა იარსებონ, ან რატომ არ უნდა იარსებონ. აი ეს კითხვები დავსვით დღეს ბათუმის ქუჩებში და თქვენთან ერთად ვნახოთ ეს გამოკითხვა და შემდეგ შევაჯამოთ. თქვენი აზრით, უნდა არსებობდეს თუ არა ზოოპარკი? კი, რატო არ უნდა არსებობდეს ზოოპარკი? აი ყველგან არის, ყველა ქალაქში და კი, რა თქმა უნდა, აუცილებელია ბავშვმა უნდა გაიცნოს ახლა ცხოველს, დათვია თუ რაღაც. პატარა ზოოპარკია ჩვენთან და მაგია ერთი მინუსი რა. იყო დიდკან ვიახა და ამშვენებს ლიონერთა პარკს და ამშვენებს და უნდა იყოს. ბუნებასთან ახლოს ყოფნა ძალიან კარგია და ზემოვნება. აუცილებლად უნდა იყოს. მაგია რა, უნდა დაამატონ კიდე ცხოველები. ზოოპარკი თუ იარსებებს ეს ძალიან კარგია, მაგრამ ცხოველებს მოულა სჭირდება სათანადოდ. უნდა მოეწყოს, გაკეთდეს და განვითარდეს. კარგი იქნება ჩვენი ქალაქისთვის, ბავშვებისთვის და ყველასთვის. ესეთი ფორმით არსებობა თუ არის მართებული, შესაძლოა ცხოველები ვოლიერებში არიან გამოკეტილები?
აა ჩვენთვის მიუღებელია კი აბა ცხოველები მტაცებლები სად უნდა გავუშვათ ხართან ერთად ხო არ იმოძრავებენ ანუ მაქსიმალურად უნდა დავიცვათ რა თქმა უნდა ცხოველები და ზეწოლა არ უნდა იყოს უფრო ბუნებრივი გარემო უნდა შეუქმნათ აქ ისეთი შესაძლებლობა არა რომ ნაკრძალი რაღაცა შეიქმნას და იქნახონ გაიჩნია ეხა ცხოველსაც რა ცხოველი ეყოლებათ რომ ესე ვოილერებში მოათავსონ თორე ზოგად მიმაჩნია რომ არ არის საჭირო ჰუმანური მიდგომა არის ცხოველების მიმართ არა ჰუმანური რა თქმა უნდა არა მაგრამ თუ არსებობს ზოოპარკი ზოოპარკს ყველანაირად რო შეინახა ქალაქის პირობებში ხალხთან ერთად ვერ იქნებიან და ზოოპარკი აუცილებელია მაგიტო და რა თქმა უნდა თავისუფლება უკეთესია ცხოველებისთვისაც როგორც ადამიანებისთვის ეს ტანჯვა ცხოველების პირიქით მასე თუ ვიმჟალებთ ეხლა მაშინ არც თუთი ხუშები არ უნდა ისდენ გალიაში ну რაღაც კუთხით ჰუმანური არ არის იმიტომ რომ ყველანაირად უზღუდავთ მათ და რა ჩვენ დასასარგებლოდ ვიყენებთ რა თქმა უნდა ჩვენ გვინდა ეს რომ მოვიწყოთ ლამაზი გარემო და იმისთვის ვიყენებთ ყველაფერს მათ შორის ცხოველებს არსებებსაც საინტერესო რამდა გადა ლევან საინტერესოა საზოგადოების დამოკიდებულება ნათლა ჩანს საზოგადოების დამოკიდებულება და არ შემიძლია არ კითხოთ რამდენად უწყობს ხელს გადაშენების პირას ყოფი ცხოველების შენარჩუნებას ო პარკი თქვენ ერთ-ერთ თქვენს ბლოგში კიდე ბლოგს დაუბრუნდებით თქვენსაც გაქვთ ეგეთი შედარება ანუ პანდის ბელის რომელიც გადაშენების პირასაა და ზოგადად შენარჩუნდა ზოო კუთხეში მისი ძირითადი სახეობა. ასევე თქვენ გაქვთ ახსენები ქართული საქართველოსში არსებული ირმები. რამდენად უწყობს ხელს ზოოკუთხე გადაშენების პირას ყოფ ცხოველებს გამრავლებაში თუ არ გადაშენებაში, ესე ვთქვა. მან ორი პასუხი შეიძლება გაიცოს თუ თქვათ ვკითხულობთ იმას რომ დღეს არსებული ზოოპარკები და ზოოკუთხეები რამდენად უწყობენ ხელს? არა, არ უწყობენ ხელს. რამდენად შეიძლება რომ ზოოპარკმა ან ზოოკუთხეს მაინც ვერ დავარქვიოთ? საკმაოდ კარგად გაქვთ აღწერილი ამერიკის მაგალითი, სადაც თქვენ პანდასთან თქვენი და პანდის ურთიერთობა არის კარგად აღწერილი ჩემი აზრით, ალბათ ხატყობს დამოკიდებულებას ისე როგორ არის. დიახ და რომ გიპასუხოთ თქვენს კითხვაზე, საქართველოში მე ჯერჯერობით არ მეგულება ისეთი ადგილი უფრო კონსერვაციის ცენტრი ზოოპარკი, რომელიც თქვათ იშვიათ სახეობებს გადაარჩენს. იყო რავი პროგრამა და დაწებული იყო თბილისის ზოოპარკში მაგალითად შემდეგ 13 ივნისს მე ძალიან დაწია უკან თუმცა იმედი მაქვს რომ აღდგება. ანუ პასუხი არის ცალსახა თუ ისეთი შვიათ სახეობებზე არის ლაპარაკი როგორც საქართველოსთვის არის ირემი ან კიდე მსოფლიოსთვის იყო პანდა და პანდა აღარ არის გადაშენების უშუალოდ საფრთხის წინაშე, მაშინ რა თქმა უნდა ეს არსებითად მნიშვნელოვანია როგორც ჩემი საუბრი დასაწყისში ვთქვი, იმიტომ რომ ეს ერთადერთი ადგილი არის მაგალითად იგივე უსურიის ვებხვი. დღეს რამდენადაც პარადოქსული არ უნდა იყოს მსოფლიოს ზოოპარკებში გაცილებით უფრო მეტი უსურიის ვებხვი არის ვიდრე ბუნებაში არის დარჩენილი. ცხადია რომ ასეთი წინააზიური ლეოპარდის მაგალითად ცხადია ასეთი სახეობების გადარჩენის ფუნქციას ტვირთულობს ხოლმე ზოოპარკი. მეორე მხრივ რამდენად ჩვენი ზოოპარკები ამას ეხლა მოცემულ მომენტში აკეთებენ, ამაში რა თქმა უნდა დიდი კითხვის ნიშანი შემიძლია დავსვა და ნუ თქვა უფრო კრიტიკულად ვიყო განწყობილი და უკეთესი მომავლის იმედით ვიყო. შესაძლოა თქვენ სიუჟეტში ერთი ისეთი სიმპტომატური საკვანძო პასუხი გასცა ერთ-ერთმა ადამიანმა, როდესაც თქვა ბუნებასთან სიახლოვეზე იყო ხაზგასმული, ეს არის მცდარი აზრი, ზოოპარკი ბუნებასთან სიახლოვის მხოლოდ ილუზიას ქმნის და სხვაგან რო არ წავიდეთ აჭარაში არის ბევრი დაცული ტერიტორია. რა თქვა რომ ნაკრძალები უნდა იყოს მაშინ და ნაკრძალების მეტი რა გქონდა. ხავს ბუნებასთან ვიდრე ზოოკუთხეში ან ზოოპარკში. ყველაფერს რო თავი დაანებო თუ მაინდა-მაინც ახლა ბუნებაში არ იგულისხმება ეს რა ქვია ველური ცხოველის 3 საათიანი დაკვირვება, მწვანე კონცხზე რო გავიდეს ადამიანი, უკვე ისეთი ფანტასტიკური გარემო არის რომ ბუნებასთან ყველა შემთხვევაში ახლოს იქნება. ამიტომ მე ცოტა ეჭვმეპარება რომ მაინდა-მაინც ზოოპარკი იყოს ბუნებასთან სიახლოვის გასაგები. აი საინტერესო კომენტარი შემოგვივიდა Facebook-ზე ჩვენს ინტერაქტივში და ერთი მოქალაქე ფიქრობს რომ ზოოპარკის ისევე წინააღმდეგია როგორც დელფინარიუმის. ამ საკითხზე რა კომენტარს გააკეთე? ამ საკითხზე ძალიან ისეთი გაცი და ჩვენი ქალაქი ჩვენ ქალაქში საკმაოდ პოპულარულია დელფინარიუმი და შესაბამისად აქტუალურია ჩვენი ქალაქი. დელფინარიუმს რაც შეეხება განსხვავებით ზოოპარკისაგან აქ საკმარისად უფრო მკაცრი პოზიცია მაქვს და პრინციპულად ვთვლი რომ დელფინარიუმები არ უნდა არსებობდეს და ამაზე ძალიან ისეთი კონკრეტული არგუმენტი მაქვს, იმიტომ რომ ისეთი ვეშაპისნაირების და დელფინის ვეშაპისნაირია, ისეთი ვეშაპისნაირები რომლებიც რეალურად გადაშენების საფრთხის წინაშე არიან, ჩვენ პირობებს
ვერ შევქმნით, იმიტომ რომ უზარმაზარი ცხოველები არის. რაც შეეხება დელფინის სახეობებს, მათ აქ კონსერვაციული ფუნქცია მას არ აქვს, ეს არის მხოლოდ გასართობი ფუნქცია, სადაც პრინციპში ცხოველები იტანჯებიან, რაც არ უნდა კარგ გარემოში იყვნენ, იმიტომ რომ მაინც თქვენ წარმოიდგინეთ შავი ზღვა, თუნდაც ოკეანეებზე აღარ არის ლაპარაკი, შავი ზღვის ფართობი და დელფინარიუმის ფართობი, სადაც ჩაკეტილები არიან ცხოველები. ეს მხოლოდ გართობის ფუნქცია. ბატონ ლევან, რაჩემილია, არ კითხოთ, მოდი აკვარიუმზეც რო გითხათ, ანუ აკვარიუმის შესახებაც, ამიტომ ეწინააღმდეგებით, ამასაც ალბათ თქვენი აზრით საინტერესო იქნება საკითხთან დაკავშირებით. იცით რა, მე იმ კატეგორიის ბიოლოგებს განვეკუთვნები და იმ კატეგორიის ქცევათ მეცნიერებს, რომელიც ცოტა дискриминациулат укурებს სხვადასხვა სახეობას ამ სიტყვის არც თუ ისე ცუდი გაგებით, თუმცა რასაც ახლა ვიტყვი, აბსოლუტურად შეიძლება საფუძველი არ კონდეს, მაგრამ დღევანდელი იმპერიული მონაცემებით ასე არის. სახეობები, რომლებიც თქვა ისეთი აქტიურად ინტერაქტიულები არ არიან ჩვენთან, მაგალითად თევზები, აქტიურად კი არიან, რა თქმა უნდა, და უზარმაზარი ინსტინქტების თელი ბაზა აქვს, მაგრამ და ისინი თქვა ნაკლებად საჭიროებენ თუ კონკრეტულ სახეობებზე არ არის ლაპარაკი, რომლებიც დიდ მიგრაციებში იღებენ მონაწილეობას. შესაძლებელია რაღაცა გარკვეული სახეობების ყოლა აკვარიუმებში და აკვარიუმებთან მიმართებაში მაქვს უფრო ნაკლები პრობლემა, იმიტომ რომ აკვარიუმი გაცილებით უფრო ახლოს არის იდეასთან და გაცილებით უფრო მარტივად და ნაკლები თანხის დაზოგვით შესაძლებელია იშვიათი თევზების გამრავლება და თუნდაც პოპულაციის აღდგენა ბუნებაში. რასაც ვერ ვიტყვი კატეგორიულად დელფინარიუმზე და აი კითხვის ნიშნები მაქვს ზოოპარკთან დაკავშირებით. გადა ბატონ ლევან, მაშინ იდეალური ვარიანტი საქართველოსთვის რა იქნებოდა? რომელიმე ნაგრძალში, მაგალითად როგორი ტიპის ზოოპარკის მოწყობა, ანუ კონსერვაციული ტიპის? იცით რა, ნაგრძალს აქ შეცდომარი, ნაგრძალს არ ჭირდება არავითარი ზოოპარკი. იდეალური სიტუაცია ველური ბუნებისთვის და ადამიანისთვის. ასპირობები ხომ ჭირდება? დაცვა. ეს არის დაცვა, არის პირველადი მნიშვნელობისა, სადაც დაცული ტერიტორია არის, ის უნდა იყოს დაცული და წერტილი. და უნდა იყოს სერიოზულად დაცული. ეხლა მე არ მინდა თქვა აფრიკის მაგალითი მოვიყვანო, სადაც ელემენტარულად ბრაკონიერს კანონიერი უფლება აქვს, რომ ესროლონ და ესროიან კიდევაც მერწმუნე თამაში. რამდენიმე აფრიკულ ქვეყანაში, რომელმაც გამოასწორა ტანზანიაში და კენიაში, ძალიან დრამატულად გამოასწორა სიტუაცია. იმითი კი არა, რომ ბრაკონიერები დაიხოცნენ, ნუ 1-2 მოკვდა კიდევაც. იმითი, რომ ნუ რაღაცა გარკვეული შიშის ფაქტორი არსებობს და იციან, რომ როდესაც შენ შედიხარ იარაღით ნაგზალში, ის კი არ დაიწყებს იმას, რა ქვია, რეინჯერი, რომ ჩამოგართვას, გამოგეკიდოს სასამართლოში, გიჩილოს, მე შენ სასამართლომ გამოგიშვას და ასე შემდეგ. რაც სამწუხაროდ ჩვენ დახდება ხოლმე, უბრალოდ გესროლის. ეს რა თქმა უნდა შემაფერხებელი ფაქტორი არის. ამიტომ იდეალური, ჩემი აზრით, იდეალური მდგომარეობა არის ადამიანისთვისაც და ბუნებისთვისაც იყოს დაცვა ისეთ დონეზე, როგორც ეს ეკადრება ველურ ბუნებას. და თუ გავითვალისწინებთ, ბოლოში კიდევ ვიტყვი, რომ თუ გავითვალისწინებთ, რომ ეს ჩვენი ბუნებრივი საუნჯე არის უზარმაზარი მატერიალური, ფულადი განსაზღვრული მატერიალური შემოსავლის მქონე, პოტენციალის მქონე, მაშინ ცოტა უფრო სერიოზულადაც მოვიკიდებოდით საკითხს. და მე ასე ვიტყოდი, რომ და ალბათ არ იქნებოდა ხატოვანი გამოთქვა, რომ არანაკლები საუნჯი არის, ვიდრე ეს მაგალითად ფეხისტრაოსანი იქნება, ან კიდე რომელიმე ხუროთმოძღვრების ძეგლი, ეკლესია თუ მეჩეთი. ნამდვილად, იმიტომ რომ ისევე როგორც ის ეკლესია თუ მეჩეთი, რომელიც შეიძლება შედევრად მიგვაჩნია ჩვენ, რომ დავანგრებთ და ვეღარ აღვადგენთ ვერასოდეს, ასევე არის თითოეული სახეობა, რომელიც თუ გაწყდა, მერე ვეღარ აღადგენთ. ბატონ ლევან, საინტერესოა თქვენი აზრი. როგორც ვიცით, დღეს არსებული თბილისის ზოოპარკი აპირებს ადგილ მონაცვლეობას და უნდა გადავიდეს თბილისის ზღვის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც როგორც ამბობენ, საკმაოდ დიდი ტერიტორია. თუ იყო თქვენაირ ადამიანებთან, ვინც ძალიან კარგად ცნობს და იცის სპეციფიკა ზოოპარკების და ზოგადად ცხოველებთან ურთიერთობის, თუ იყო რაიმე კონსულტაცია თქვენთან და როგორ კეთდება, ანუ არის რამე უკეთესობისკენ გადადგმული ნაბიჯი, საინტერესოა? უნდა მოკლედ ვიპასუხოთ, იმიტომ რომ საკმაოდ ცოტად რო გვაქვს დარჩენილი. კი ბატონო, უცებ შევეცდები, კონსულტაციები არის, მე ჩართული ვიყავი რაღაცა გარკვეულ დონეზე და ეხლაც ვარ ზოოპარკის დირექტორი მუდმივ კავშირში არის ჩემთან და არა მარტო ჩემთან, ჩემ რამდენიმე კოლეგასთან. ამიტომ რაღაც არაფორმალური ვირთვი არსებობს, რომელიც ჩვენ გვერდში უდგევართ, რომ სწორედ იყოს დაგეგმილი ის, რაც გაკეთდება. რაც გაკეთდება, თავისთავად ტერიტორია მშვენიერი არის, მე უნდა ვთქვა და აღიარებ ამას, რომ ძალიან კარგი ადგილი არის, იქ შეიძლება ძალიან კარგი რამე გაშენდეს კონსერვაციული ცენტრის თვალსაზრისით. რამდენად ეს გამოვა, ეს უკვე მერიის საქმე არის, თბილისის მერიას გულისხმობ ამ შემთხვევაში და დაფინანსების არსებობისა. საკმარისად ძვირი სიამოვნება ეს კი უნდა აღიარო. ძალიან კარგი, ძალიან დიდი მადლობა ბატონ ლევან, რომ ჩაგვერთეთ. მადლობა მოწვევისთვის. განაცემაში და მიიღეთ მონაწილეობა, ლევან ბუთხოზი გვერთვებოდა.